ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეონარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. დღე მშვიდობის, ნინო მეონარგია მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ. გეტყვით, რომ 3 დეკემბერს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღე აღინიშნა 1992 წელს გაეროს მიერ დაარსდა და მისი მიზანი კიდევ ერთხელ გაამახვილოს ყურადღება იმ მრავალსაუკუნოვან დისკრიმინაციასა და უგულვაყოფაზე, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები განიცდიან. დღეს ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით, ასევე ჩვენს ქვეყანაში მცხოვრებ შშმ პირთა არსებულ რეალობაზე, მიღწევებზე, გამოწვევებზე, ცვლილებებზე, საკანონმდებლო დონეზე. სტუმრები გახლავან აჭარის რეგიონში შშმ პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის კოორდინატორი თომა კაკაბაძე, მეორე ბლოკში კი ჩაგვერთვება კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თავმჯდომარე გია ძნელაძე. ახლა კი სატელეფონო ხაზზეა თომა კაკაბაძე. თომა, მოგესალმებით. მოგესალმებით, დღე მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენ მსმენელებს. თომა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. უპირველეს ყოვლისა უნდა მოგიკითხოთ, როგორ გრძნობთ თავს პანდემიის ფონზე? მადლობ, კარგად ვარ, მადლობა ღმერთს, კოვიდს არ შემოუტევია ჩემთვის. ძალიან კარგი, გისურვებთ ჯანმრთელობას უპირველეს ყოვლისა თომა, როგორც აღვნიშნე, ჩვენი საუბრის თემა იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღე და ნუ ვიტყვით, რომ საქართველოც უკვე წლების განმავლობაში აღნიშნავს ამ დღეს, თუმცა პანდემიიდან გამომდინარე, ნუ წელს დაგეგმილი ღონისძიებები კი არა და ღონისძიებები არ დაგეგმილა. მთავარი არის უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა. და ნუ როგორც აღვნიშნეთ, 1992 წელს გაეროს მიერ დაარსდა შშმ პირთა საერთაშორისო დღე და მოდით ვისაუბროთ ამ დღის მნიშვნელობის შესახებ. გისმენთ. როგორც შესავალში აღნიშნეთ, ანუ ის მრავალსაუკუნოვანი დისკრიმინაციული გარემოს ცვლილებებს ეხმიანება, ასე ვთქვათ, ეს დღე და ჩვენ გვსურს, რომ გავაჟღეროთ ის პრობლემები, რაც ათწლეულებია და საუკუნეებია ალბათ არსებობს ჩვენ სამყაროში, ასე ვთქვათ, მსოფლიოში და იმ განვითარებულ ქვეყნებსაც კი, ვინც ვთქვათ, ეს კონვენციის რატიფიცირება მოახდინა და ასე შემდეგ და ამ დღის მნიშვნელობას ხაზს უსვამენ და აღნიშნავენ. არც იქ არ არის იდეალური მდგომარეობა, როგორც ჩანს, რადგან ეს თარიღი არსებობს და ასე არათუ აღსანიშნი თარიღია რაღაც სადღე სასწაულო და რაღაც ცეკვა თამაშის თარიღი, არამედ უფრო უფლებრივ ჭრილში მიდის ეს თარიღი, შეხსენება გვიწევს იმ გარემოს პრობლემები, გარემოდან გამოწვეული პრობლემები, საზოგადოების არაჯანსაღი დამოკიდებულებების გამო და ასე შემდეგ, საკანონმდებლო ხარვეზების და ასე შემდეგ. ანუ ერთი მხრივ გვიწევს საზოგადოებისთვის თავის შეხსენება, მეორე მხრივ ხელისუფლებისთვის თავის შეხსენება, რომ ჩვენი უფლებები დღემდე ილახება და რაც შეიძლება იქმედიც ნაბიჯებია გადასადგმელი ამ მიმართულებით და ნუ რა თქმა უნდა, ეხ პანდემიამ ხელი შეუშალა სხვადასხვა აქტივობებს და ყველაფერმა გადაინაცვლა დისტანციურ რეჟიმში, ასე მოგვიწია 3 დეკემბრის აღნიშვნა, ასე ვთქვათ. თომა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენი უფლებები ილახებაო, თუმცაღა მოდით გადავალოთ თვალი, ხო, თუნდაც აი უახლოეს 10 წელს. რა იყო 10 წლის წინ და რა არის დღეს? ნუ საქართველოში როგორ ცხოვრობენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები? რა არის ის მთავარი გამოწვევა, რის წინაშეც თემი დგას დღეს და მიღწევებზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და ავღნიშნოთ. თუ გადავავლებთ თვალს წინა 10 წელს, ვთქვათ, განვლილ 10 წელს, და მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა, ასე ვთქვათ, და ვერ ვიტყვით, რომ ეს 10 წელი ტყუილად უქმედ ვისხედით და არაფერს არ ვაკეთებდით. რა თქმა უნდა, გადაიდგა ნაბიჯები საკანონმდებლო მხრიდაც, კონვენციის რატიფიცირება ვიცით, რომ 2013 წელს მოხდა და 14-ში შევიდა ძალაში. ვიცით, რომ მივიღეთ დადგენილება სივრცის მოწყობისა და არქიტექტურულ დაგეგმარებასთან დაკავშირებით, რომელიც იგივე მისაწვდომობის სტანდარტებია, ვთქვათ, მარტივ ენაზე, რომ გასაგები რომ იყოს. 2020 წელს, ანუ წელს ზაფხულში მივიღეთ კანონი შშმ პირთა უფლებების შესახებ, რომელიც უპრეცედენტოა. მაგრამ მთავარი არსი არის იმაში, რომ რამდენად გავიზარდეთ ჩვენ. ერთია რომ დოკუმენტები მივიღეთ. მეორეა რამდენად შეგვიძლია ამ დოკუმენტების აღსრულება სწრაფად და მოქნილად და მესამე, ანუ. საზოგადოება ჯერ კიდევ სად არის, ანუ ამას კვლევებიც ადასტურებს, რომ წინსვლა გვაქვს, აი UNDP-ს კვლევა გამოქვეყნდა წელს ოქტომბრის თვეში, სადაც საუბარია იმაზე, რამდენად მიმღებლურია საზოგადოება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანებთან მიმართებაში. ამ კვლევამ დაადასტურა, რომ ნახევარზე მეტი საზოგადოების ანუ ღიაობას ამჟღავნებს შიშინულ პირებთან მიმართებაში. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ მათთვის მისაღებია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი საზოგადოებრივ ცხოვრებაში რომ ჩართული იყოს. ეს არის, ვფიქრობ, წინ გადადგმული ნაბიჯი საზოგადოების ყველა სფეროში, ყველა სეგმენტმა იმუშავა ამ მიმართულებით და ეს არის კარგი მიღწევა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჯერ კიდევ მაინც ძალიან შორს ვართ, იმიტომ რომ მიუხედავად ზემოთ ჩამოთვლილი დოკუმენტებისა, უფრო მეტად უნდა ვიყოთ წინ, მე ვფიქრობ, უფრო მეტად ქმედითი უნდა ყოფილიყო ის დოკუმენტები, იმიტომ რომ კონვენცია ჯერჯერობით როგორც კონვენცია ასე გვაქვს. ანუ აღსრულების მექანიზმშია პრობლემა. კი, აღსრულების მექანიზმში გვაქვს პრობლემა. თემი არც ისე ძლიერია, რომ მოთხოვნა უფრო ყოველდღიურ რეჟიმში ფიქსირდებოდეს და უფრო მრავლის მომცველი იყოს, ანუ ბევრ ადამიანს მოიცავდეს და ბევრი ადამიანი ამბობდეს და აფიქსირებდეს საკუთარ პოზიციას. ესეც გამოწვეულია სხვადასხვა ობიექტური მიზეზების გამო, განათლების მიუწვდომლობა, დასაქმების მიუწვდომლობა, იქ ადამიანების გარემოში გადაადგილების პრობლემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ კომპლექსურია პრობლემა, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ძალიან ცუდად ვართ, რაღაცეები წინსვლა არის, ერთ ადგილზე არ ვყოფილვართ. მთავარი ეხლა არის ჩვენი მიზანი და ყველას მიზანი, რომ ყველა საჭირო დოკუმენტი თითქმის გვაქვს და ამ დოკუმენტების აღსრულებაზე უნდა ვიმუშაოთ ყველამ ერთად, ანუ ყველა ერთად უნდა დაირაზმოს, რომ მოითხოვოს და შეაწუხოს მთავრობა, თუნდაც, იმიტომ რომ თვითონ მთავრობის წევრები ამბობენ ამას, რომ შეგვაწუხეთ, რაც შეიძლება ხშირად იაქტიურეთ და მოგვიწოდეთ იმისკენ, რომ ანუ არ გადავერთოთ სხვა თემებზე, ან თვითონ მე მომისმენია, რომ ეგრე ამბობენ, ამიტომ ყველას მოუწოდებ, ყველას ვთხოვ, რომ მაქსიმალური ძალისხმევა მიმართოს იმისკენ, რომ გაეცნონ ამ დოკუმენტებს სიღრმისეულად, იმ კანონს თუნდაც, კონვენციას და ასე შემდეგ და ამ დოკუმენტებზე დაყრდნობით იმუშაონ საკუთარი უფლებების რეალიზებისთვის და აქტიურად მოითხოვონ საკუთარი უფლებების რეალიზება. ჩვენ მხარს დაუჭერთ ნებისმიერ, განსაკუთრებით აჭარის რეგიონში, რა თქმა უნდა, მუშაობთ ამ მიმართულებით, გვაქვს შეხება ყველანაირი შეზღუდვის მქონე ადამიანთან და შეგვიძლია ნებისმიერ ადამიანს მიყვეთ იურიდიული საკითხებიდან დაწყებული, რა ვიცი, პირადი გამოცდილებით გაზიარებით. თომა, თუმცა ამასობაში ისიც უნდა აღვნიშნოთ, ხო, აი ამ პერიოდში გაძლიერდა და გაიზარდა რეაბილიტაცია-ჰაბილიტაციის პროგრამები, ხო? ამასობაში ნუ ვიცით, რომ 2006 წლიდან რაც შეეხება განათლების სისტემას, ნორვეგიული მოდელი დაინერგა, ანუ ნორვეგიის სამეფოსთან ხელშეკრულებას მოეწერა ხელი და ანუ ეს ინკლუზიურ განათლებაზე ვსაუბრობ და აქედან გამომდინარე, ხო, რაღაც გარკვეული წინსვლებიც არის, ნუ ფაქტია, რომ საჯარო სკოლებში ინკლუზიური განათლება დანერგილი და ჩვენ ვხედავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს, ხო, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვებს სკოლებში. ასევე აქვე უნდა აღვნიშნო და დავამატო ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ პატარების ბავშვების, მოსწავლეების მიმღეობა, ხო? ჩვენ ყველა ვთანხმდებით იმაში, რომ ეს არის ბუნებრივი ინტეგრაცია, ბუნებრივი პროცესი და როდესაც ეს ხდება ბავშვობიდან, შედეგი ყოველთვის იდება. ასევე ნუ არ შეიძლება ის არ აღვნიშნოთ, რომ თუნდაც რამდენიმე წლის წინ, აი სადღაც 9 წლის წინ მე დავიწყე ამ მიმართულებით მუშაობა და მაშინ ნუ ფაქტიურად არც საჯარო სექტორში და არც კერძო სექტორში შშმ პირებს ვერ ვხედავდით, ეხლა უკვე ეს ადამიანები დასაქმდნენ, ბუნებრივია, პროცენტული მაჩვენებელი არის მცირედი, მაგრამ ის რო დასაქმდნენ, ეს უკვე ძალიან კარგი. და რაც შეეხება გარემოს ხელმისაწვდომობას, ნუ კი, აი ხა დედაქალაქში ლურჯ ავტობუსებს ვხედავთ, თუმცა აი ჩვენ სანამ დაუშვათ ეთერში შემოვიდოდით, საუბრობდით, ხო? ჩვენ ვერ ვხედავთ შშმ ადამიანებს, დაუშვათ ამ ლურჯ ავტობუსებში, ხო? ესე იგი, რაც შეეხება გადაადგილებას, ეს პრობლემა ისევ და ინფრასტრუქტურას და ადაპტირებას, ანუ ეს პრობლემა მაინც ძირითად პრობლემად რჩება და კიდევ უნდა აღვნიშნოთ ის, რომ როდესაც ვსაუბრობთ შშმ ადამიანებზე, აქ მარტო ეტლით მოსარგებლეები არ მოიაზრებიან, ხო? აი ხა ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე დგანან თუნდაც უსინათლო ადამიანები, სმენად დაქვეითებული. მოკრო ადამიანები, ასევე ყველაზე მეტად ალბათ უნდა გამოვყოთ ხო ფსიქიკური ჯანმრთელობის პრობლემების მქონე პირები, აი მათ ყველაზე მეტი პრობლემა აქვთ. თუმცა აქვე აღვნიშნავ, რაც შეეხება დაუშვათ აუტისტური სპექტრის მქონე პირებს, ხო, ძალიან გაძლიერდა აი ეს ნოზოლოგია, ძალიან გაძლიერდა დაუნის სინდრომის მქონე პირები და ის არასამთავრობო ორგანიზაციები კარგად მუშაობენ, ხო, ესეც უნდა, აი თქვენც თქვით და აბსოლუტურად გეთანხმებით, მე ხა გესაუბრებით არა მარტო ჟურნალისტი, არამედ არა როგორც ჟურნალისტი და გადაცემის წამყვანი, როგორც მშობელი, ხო? ესე იგი თვითონ თემა მშობლებმა გააძლიერეს არასამთავრობო ორგანიზაციები და თვითონ არასამთავრობო ორგანიზაციები, ხო, ძალიან ბევრი მშობლის დაფუძნებულია და არასამთავრობო სექტორი გახდა სახელმწიფოსთვის მოკარნახე. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ სახელმწიფო გვეუბნება, რომ გვიკარნახეთ, გვითხარით, სახელმწიფო გვისმენს, ხო, მაგრამ მაინც ბევრი პრობლემა. თუმცაღა მე აი ეს კითხვა მექნება თქვენთან. ის რომ ეს პრობლემები მოგვარდეს. ნუ, კარგი, ცნობიერებაზეც კიდე ცალკე ვისაუბრებთ და საზოგადოებაზე. რამდენად მნიშვნელოვანია გუნდური მუშაობის პრინციპი და რამდენად მნიშვნელოვანია მედიის როლი? არ ვიცი, ეს არის აბსოლუტურად სახარო გუნდური მუშაობა და თემის გაერთიანება უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ადამიანი ითხოვს, ზოგადად ყოველთვის ეგრე ხდებოდა, რაც უფრო მეტი ადამიანი ითხოვს რაღაც კონკრეტულს, მით უფრო მეტად არის გაძლიერებული იმ მიმართულებით მუშაობა და აღსრულების დიდი შანსი უფრო ასეთ საკითხს აქვს. რაც შეეხება მედიის ჩართულობას, უმნიშვნელოვანესია მედია რომ არა, ნამდვილად ეხლა წინა 10 წელს გადავავლეთ ჩვენ თვალი და მედია რომ არ ყოფილიყო, ვერაფერი ვერ მოხდებოდა, თუნდაც ის დოკუმენტების მიღება, იმიტომ რომ რაღაცამ აიძულა, რომ მთავრობა ბრჭყალებში რო ვთქვათ, რომ რაღაცამ აიძულა და ჩვენი სათქმელი მედიით მიდის, თორე რომ გამოვდივართ და 50 100 კაცი შევიკრიბებით თუ რაღაც აქციას გავმართავთ, თუ რაღაც სხვა პროტესტებს ან მოვითხოვთ, ამას ხედავს რამდენიმე ადამიანი, მაგრამ მედიით როცა შუქდება, მედიის გარეშე მოკლედ გამორიცხულია, რომ რაღაც ადვოკატირებას რა დიდი შედეგი მოყვეს რა. და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი არსებობა, თუნდაც ამ გადაცემის არსებობა უმნიშვნელოვანესია და თქვენი მშობლების როლი უშუალოდ და მშობლების ჩართულობა იმ ადამიანების მშობლების, რომლებიც პატარები არიან ან განვითარების შეფერხება აქვთ, ან მენტალური შეზღუდვა აქვთ და ვერ ახერხებენ თვითონ საკუთარი უფლების დაცვას, უმნიშვნელოვანესია და მოწიწებით დიდ პატივს გცემთ თქვენ და დიდი სურვილი მაქვს, რომ თქვენ იყოთ ყველაზე ძლიერები, იმიტომ რომ ყველაზე უკეთ მართლა თქვენ იცით იმ პრობლემების შესახებ, რა პრობლემების წინაშეც დგას დღეს შშმ პირთა თემი. და რაც შეეხება პანდემიის პერიოდს, აი პანდემიის პერიოდზეც ვისაუბროთ, ხო, დიახ. დიახ, მინდა რომ გადავიდეთ აუცილებლად, რომ ისე რომ არ გამოგვივიდეს, რომ რაღაც აყვავებულ ქვეყანაში ვცხოვრობთ და ყველაფერი კარგად არის. რა თქმა უნდა, კარგიც უნდა აღინიშნოს და ისიც უნდა ითქვას, რა მიმართულებით გამოიკვეთა პრობლემები. ეხლა მახსენდება სახალხო დამცველის მოწოდება, თუნდაც პირველი ტალღის პერიოდში, რომ დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავს ის, რომ ვთქვათ, ის სოციალური პაკეტები და დახმარება, რაც გამოიყო, ვთქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, არ შეეხო ყველა კატეგორიას, მაგალითად მეორე, ანუ მნიშვნელოვნად და ზომიერად გამოხატულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, რასაც ყველა ადასტურებს, რომ მართლაც არასწორი და არაჯანსაღი მიდგომაა, ეს ერთი და მეორე, ანუ ის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სერვისები, რაზეც ვისაუბრეთ, რომ რეაბილიტაცია, აბილიტაცია, რაც გაძლიერდა, მოიმატა ვთქვათ დაფინანსება ამ მიმართულებით, ეს ყველაფერი დღეს შეჩერებულია და განსაკუთრებით იმ ადამიანებს უჭირთ, ვისაც მენტალური შეზღუდვები აქვს და ვერ ახერხებს ვთქვათ გაიგოს, რატომ უჭირს, რატომ უხდება დღეს სახლში ყოფნა, რატომ უხდება ეკრანთან ჯდომა და ასე შემდეგ, რაც წინა პერიოდში რისი აყრდალვაც ხდებოდა, მაგალითად დიდხანს რო არ გაჩერებული იყვნენ ეკრანთან და ასე შემდეგ. ანუ დღეს პირიქით ხდება ყველაფერი და იმ ადამიანების მშობლების მდგომარეობა ძალიან რთულია, მე მესმის, იმიტომ რომ ძალიან რთულია შვილს ჯერ აუხსნა და გააგებინო, რომელსაც იმდენად არ ესმის ეს სიტუაცია, ვერ ითავისებს ისე, როგორც ტიპური განვითარების მქონე ადამიანი, ამიტომ უმძიმეს მდგომარეობაში არიან ასეთი მშობლები და რაღაც უნდა ძალიან დიდი მხარდაჭერა ესაჭიროებათ, კი ბატონო. ისე რომ ამ ადამიანებს რაღაცნაირად მაინც მიეწოდოთ ეს სერვისი ისე ფიზიკური იმით, რაღაც ყველანაირი უსაფრთხოების დაცვით და. ჰიგიენური ნორმების დაცვით, რომ არ დარჩეს ეს ადამიანები უფრო მძიმე მდგომარეობაში, ვიდრე სხვა ტიპური განვითარების მქონე ადამიანები. ყველა ხო მძიმე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ ეს კატეგორია არის უმძიმეს მდგომარეობაში. თომა, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და დასასრულს აუცილებლად უნდა გკითხოთ ახალი კანონი შშმ პირთა უფლებების შესახებ, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. ყველა პრობლემის გადაჭრის უმოკლეს გზად მიგაჩნიათ თუ არა? მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია კანონი რომ მივიღეთ. იდეალური, რა თქმა უნდა, არაფერი ბუნებაში არ არის და ყველაფერს რაღაც ხარვეზი გამოეძებნება, თუმცა ამ კანონის დახვეწა შეიძლება, მაგრამ ის რომ კანონში ბევრი ახალი ცნება შემოვიდა, ის რომ პერსონალური ასისტენტი, ის რომ სოციალურ მოდელზე აუცილებლად უნდა გადავიდეთ, ის რომ მოსარჩელის ინსტიტუტი გაჩნდა და ასე შემდეგ, ანუ ეს ყველაფერი გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვითხოვოთ და მაქსიმალურად წინა პლანზე წამოვწიოთ ის საკითხები, რაც უკვე კანონით გამყარებულია და გარანტიას გვაძლევს, რომ უნდა აღსრულდეს. ანუ კანონით შეგვიძლია თავისუფლად მოვითხოვოთ. ამიტომ რომ ბევრად უკეთეს მდგომარეობაში, ეხლა ვერ ვიქნებით იდეალურ მდგომარეობაში ნამდვილად, მაგრამ ძალიან კარგ მდგომარეობაში ვიქნებით ამ კანონის თანმიმდევრული სწორი ქმედითი აღსრულება რომ იქნეს უზრუნველყოფილი. დიახ, მთავარია აღსრულების მექანიზმი და დროულად მოხდეს ეს ყველაფერი. ეს კანონი ესე პირდაპირ არ აღსრულდება, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება სამოქმედო გეგმები. ეხლა გამახსენდა, რომ იმპლემენტაციის ორგანო, ეროვნული კონვენციის იმპლემენტაციის ორგანო ჯერ კიდევ არ გვაქვს და სამწუხაროა, რომ ეს არ გვაქვს. სხვათა შორის სახალხო დამცველის მოწოდებაც იყო და აუცილებელიცაა, რომ კონვენცია უკვე 7 წელია რატიფიცირებული გვაქვს და როგორ არ უნდა გვქონდეს იმპლემენტაციის ორგანო, ვიღაცა ხო უნდა ზრუნავდეს მის აღსრულებაზე, რაღაც უწყება ადამიანი, ვიღაცა ხო უნდა იყოს ამ მიმართულებით პასუხისმგებელი, კონვენცია რა დონეზეა და ასევე რა თქმა უნდა სამოქმედო გეგმები, მოკლევადიანი, გრძელვადიანი სამოქმედო გეგმები, რომ გადავავლოთ თვალი კანონის აღსრულება როგორ მიმდინარეობს და სად გვაქვს ჩავარდნები, რა მიმართულებით გასაძლიერებელია მუშაობა და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი ასე რომ დაველოდოთ 15 წელი, ჩვენ 15 წლის ბოლოს არა, ამდენი დრო არ გვაქვს, დიახ. კი ბატონო, თომა, ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. მე გისურვებ წარმატებებს და უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობას. სატელეფონო ხაზზე იყო აჭარის რეგიონში შშმ პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის კოორდინატორი თომა კაკაბაძე. ჩვენი საუბრის თემა არის შშმ პირთა საერთაშორისო დღე, ის გამოწვევები და მიღწევები, რაც თემს აქვს ამ მიმართულებით საქართველოში, როგორ ცხოვრობენ შშმ პირები ჩვენს ქვეყანაში. და ამ თემაზე გადაცემის მეორე ბლოკში გვესაუბრება გია ძნელაძე, კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის თავმჯდომარე, ასე რომ დარჩით ჩვენთან, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. დღე მშვიდობის, კვლავ დაგიბრუნდით. ჩვენი საუბრის თემა დღეს არის შშმ პირთა საერთაშორისო დღე, რომელიც 1992 წელს გაეროს მიერ დაარსდა და მისი მიზანი კიდევ ერთხელ გაამახვილოს ყურადღება იმ მრავალსაუკუნოვან დისკრიმინაციასა და უგულებელყოფაზე, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები განიცდიან. გადაცემის მეორე ბლოკში ჩვენი სტუმარია გია ძნელაძე, კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თავმჯდომარე. ჩვენ ამ თემაზე ვისაუბრებთ მასთან ერთად. ბატონო გია, მოგესალმებით. გამარჯობათ, მოგესალმებით. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ბატონ გია, როგორც აღნიშნე, 3 დეკემბერია შშმ პირთა საერთაშორისო დღე, ხო და ნუ უკვე მრავალი წელია საქართველოც ამ დღეს აღნიშნავს, უბრალოდ წელს ახლა პანდემიის გამო ბუნებრივია ეს ღონისძიებები არ დაიგეგმა. თუმცა მოდით ჩვენი საუბარი დავიწყოთ იმით, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი დღის არსებობა და შემდეგ უკვე გადავალოთ თვალი ათწლეულებს, როგორ ცხოვრობდნენ შშმ პირები დღეს, როგორ ცხოვრობენ, რა შეიცვალა, რა არის ის ყველაზე დიდი გამოწვევა, ვის წინაშეც თემი დგას და მიღწევებიც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ. გისმენთ. კი ბატონო, ეხლა თქვენ მოგესალმებით, ნინო, დიდი მადლობა რომ ესე ყურადღებით და თქვენი რადიო ყოველთვის ესე აშუქებს ამ თემატიკას, პრობლემები ნამდვილად ბევრია. 3 დეკემბერი, მოდი იმით დავიწყოთ, ეს არ არის მილოცვების დღე, ხშირად ვმოცავე ხოლმე. მოსალოცი არაფერი არ არის. იმდენი მოსალოცი მომწერეს. საერთაშორისო დღე იმიტომ არის გამოცხადებული, რომ ფოკუსირება მოხდეს პრობლემებზე, ფოკუსირება მოხდეს შშმ პირთა უფლებებზე. ეს არის მთავარი და ძირითადი პრობლემები კი თქვენ იცით რომ პრობლემების, ასე ვთქვათ, დიდი მარხინი დევს უკვე რამოდენიმე წელია, ეს გავიმეორებ და კიდე ერთხელ გავიმეორებ. ბევრი პრობლემებია, მაგრამ თუ ყველამ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, მთავრობამ და ასე შემდეგ სხვადასხვა მხარეს დავიწყეთ გაქაჩვათ, უფრო თვითონ მე უფრო ახლა არასამთავრობო ორგანიზაციებზე მექნება ლაპარაკი. ეს მარხილი არ დაიძრება, ასა არ წავა იმ იგავის არ იყოს. უნდა ერთი მხარეს დავდგეთ და ერთ მხარეს უნდა კონცენტრირება, ფოკუსირება გავაკეთოთ რამოდენიმე პრობლემაზე, თუნდაც ისეთზე, როგორიც არის, ვთქვათ, თვითონ სტატუსის მინიჭების საკითხი. მე ფაქტობრივად ვფიქრობ, რომ თუ ადამიანმა, თუ სახელმწიფომ არ განსაზღვრა დღეს ვინ არის ან რა არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, თუ პირდაპირ არ ააგო, ასე თუ არ შეცვალა პოლიტიკა, ხედვა, თუ პირდაპირ პიროვნულ საჭიროებებზე არ ააგო მისი ინტეგრაცია საზოგადოებაში, ინტეგრაციისა და ინკლუზიის გეგმა, ვერანაირად წინ ვერ წავალთ. ამას მოყვება შემდეგ ყველაფერი, რომ არ არის საკმარისი რეაბილიტაცია, არ არის საკმარისი მედიკამენტები, არ არის საკმარისი დამხმარე საშუალებები, იმიტომ ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით ვის, რა, რამდენი და როგორ გვინდა რა რაოდენობით. კი ბატონო. პროგრამ თუ ამას შევცვლით, ამ მიდგომას შევცვლით და დამერწმუნეთ, ეს არ არის ძვირი მიდგომა და ეს არ არის ასე ვთქვათ, ესეთი გადაუჭრელი პრობლემა. პირიქით, უნდა კონცენტრირება მოვახდინოთ ყველამ ერთად, არასამთავრობოებმა, მთავრობამ და გადავდოთ აქეთკენ უკვე ქმედითი ნაბიჯები. კი, ეს კანონში მიწერი და კანონში ბევრი რამე ჩაიწერა, კარგი და ძალიან კაი მოხდა. რაც მოხდა, რომ ეს კანონი მიღებული იქნა, ამ კანონისა და სხვადასხვა ასე ვთქვათ, კიდე კანონებს, სხვადასხვა კანონებს შესული ცვლილებებიდან გამომდინარე, მე მადლობა მინდა და არ მომერიდება მადლობის თქმა, კი, ვალდებულება არსებობს, მაგრამ არის კიდე ამ ვალდებულებებს როგორ ასრულებს ხელისუფლებაც და თუნდაც პარლამენტარებს მე რატისაც დიდი მადლობა ირან თამიშვილს მინდა უთხრა ღია საზოგადოება საქართველოს და განსაკუთრებით ქალბატონ ნინოს, რომელიც ჩართული იყო ამ საქმეში და გუშინ მთავრობამ მიიღო დადგენილება ახალი რეგლამენტი ხელმისაწვდომობის შესახებ დაამტკიცა და ჩვენ გვაქვს სტანდარტები, ნორმალები დღეს უკვე საქართველოში, რითიც უნდა იხელმძღვანელონ მშენებლებმა, რითიც უნდა იხელმძღვანელონ სხვადასხვა უწყებებმა და ამას უნდა გაყვნენ და კი წერია ახალ კანონში ეხლა რაღაც 25 თუ რაღაც 35 წლამდეო, მაგრამ უკვე მივიღეთ, ხედავ გუშინ მივიღეთ, იქ ჩაიწერა. ეხლა ამაზე უკვე უნდა გადავიდეთ და აღსრულება უნდა მოხდეს ამისი. აღსრულების შესახებაც უკვე შეტანილი გვაქვს ცვლილებები. ასე რომ რაღაცის კეთება უკვე დღეს შეიძლება და ეს არ არის ასე ვთქვათ ხვალისთვის გადასადები დრო საქმე. და ეფექტურები ვიქნებით ამ კუთხით, რა ეს ძალიან კარგია, რომ აი ეს დღე ამ დღეზე მაინც ფოკუსირება, ამ დღეს 3 დეკემბერს მაინც ფოკუსირება ხდება და მაინც გვინდა რომ რაღაცა შევცვალოთ და მაინც ვლაპარაკობთ ამ თემაზე რა. კი ბატონო. ძალიან მნიშვნელოვანია აღსრულების მექანიზმი და თქვენი საუბრიდან გამომდინარე ახალი კანონი შეშინებულ პირთა უფლებების შესახებ, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა, ყველა პრობლემის გადაჭრის უმოკლეს გზას წარმოადგენს, ეს ნამდვილად ასეა, თუმცაღა მართლაც აღსრულების მექანიზმი უნდა იყოს დროული და ხარვეზების გარეშე და ბატონო გია, ასევე მინდა აქცენტი გავაკეთოთ სოციალურ მოდელზე გადასვლაზე, იმიტომ რომ ამაზე წლებია საუბარი მიდის, ხო? რას მოიტანს ეს და რამდენად მნიშვნელოვანია? ნუ მაგაზე ვსაუბრობდი ეხლა, რომ კი ბატონო, მაგრამ დიახ, რომ მსმენელმა კარგად გაიგოს, დიახ. ეს სოციალური მოდელი მე ვიტყოდი უნდა შევცვალოთ ესე, რომ სოციალური მოდელი არ ქვია ამას, ამას ქვია სოციალ-უფლებრივი საჭიროებაზე აგებული მოდელი. იმიტომ რომ იმ მოდელში ხდება ადამიანის შეფასება და არა დიაგნოზის დასმა. როგორ შეიძლება 21 საუკუნეში კიდე ვიმსჯელოთ დიაგნოზი და იმის იქით ვერაფერს ვერ ვხედავდეთ, ხო? ეს ხედვა შეცვლა, იმიტომ ვამბობ, ეს ძალიან არ არის ისეთი რთული გასაკეთებელი, როგორც შორიდან ჩანს. უბრალოდ არ უნდა ძალიან რთული სქემების მოგონება. დაწყებული აქ მუშაობა ამ კუთხით, UNICEF მუშაობს, USAID აფინანსებს, მაგრამ მე მგონია რომ ცოტა რთული გზით მიდიან. ჩვენ შევთავაზეთ სხვა ვარიანტი, სხვა ხედვა და ალბათ კარგი იქნება რომ ამ კუთხით კიდე ერთხელ ბევრჯერ შევხვდეთ, ერთი შეხვედრა ეხლა ხან გაიმართა UNICEF-ის ასე ვთქვათ ჩართულობით და შეჩერდა ისევ. ჯობია რომ ამაზე რაც შეიძლება ხშირად ვილაპარაკოთ და როგორც ეს რეგლამენტი მიიღეს, ეხლა სამშენებლო რეგლამენტი უცბად არ დაელოდნენ წლებს, ისევე შეიძლება ამ სტატუსზე გადასვლა უცბად, გამიგეთ? არ არის ამაში ისეთი კატასტროფული არაფერი. პირიქით მე ვფიქრობ, რომ შეიძლება პირველი წლები სახელმწიფოს მოუწიოს, რა თქმა უნდა, და უნდა მოუწიოს კიდევაც რაღაც ხარჯის გადახდა და ხარჯების გატევა უფრო მეტი, მაგრამ შემდგომში უკვე ესე ინდივიდუალური ინტეგრაციის პროგრამები ბევრად და სწორად განსაზღვრული სტატუსი, ბევრად გაუიაფებს სახელმწიფოს აი ამ სოციალური პაკეტების აწევას და უფრო ბევრად აი 10 ჯერ, 100 ჯერ უფრო ეფექტური იქნება თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან. მთავარი ხო ბენეფიტი არ არის. ფულადი ბენეფიტი. თუმცა კი ჩვენ მიჩვეულები ვართ 70-იანი 100 წლების მანძილზე უკვე რომ სვამ ფულად ბენეფიტს და დამეხმარეები ძიათ სახილით, მაგრამ მთავარი ხო ის არის რომ შენ იყო ჩართულში. სულად ჭირდება ეს 250 ლარიანი თუ რამდენიანი პენსია. თუ მე სამსახური მექნება, სადაც მე ღირსეულად ვიმუშავებ და ავიღებ 1500 ლარს, მაგრამ ვისაც ეს არ შეუძლია ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ეგეთები ნუ შეიძლება სტატუსიც არ ქონდეს ადამიანს და ისე იყოს ბევრი, ხო? აქედან გამომდინარე, აი ესე უნდა ვიყუროთ. მე იმ კანონმა, ამ სტატუსის შეფასებამ, ყველაფერმა ის უნდა მომცეს, რომ მე საბოლოო ჯამში გადასახადის გადამხდელი გავხდე და არა ტვირთად აკიდებული სახელმწიფოზე. ეს ამას მოგვცემს სტატუსის სწორი შეფასება და საბოლოო ჯამში რამოდენიმე წელს სახელმწიფოს უფრო ბევრადი აფი დაუჯდება ამდაგვარი სოციალური და ეს არის სწორედ თანაბარი უფლებები და თანაბარი შესაძლებლობები, ხო, რაზეც ჩვენ წლები ვსაუბრობთ და ბატონო გია, ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა და არ შემიძლია ამ პანდემიაზეც არ გავამახვილო ყურადღება, ხო? ნუ ყველამ ვიცით, რომ შშ ადამიანები თემი განსაკუთრებულ რისკ ჯგუფს წარმოადგენს, ნუ სხვადასხვა მიზეზების გამო, ეხლა ამაზე რო ვისაუბროთ დრო არ გვაქვს, არაერთხელ გვისაუბრია ჩემს გადაცემაში. და ნუ აი როგორ ფიქრობთ, ყველაზე დიდი გამოწვევა ამ პანდემიის ფონზე თემისთვის რა არის და მოგვარებადია თუ არა? ნუ ეხლა ესე კონკრეტულად იცით რა, ზოგად ჭრილში ეხლა კონკრეტ ზოგად ჭრილში, არ უნდა ჩავარდეთ, რაც მთავარია პანიკაში. და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამაც თქვა, რომ განსაკუთრებული აქვს, ვთქვათ, რაღაც ისეთი, რომ მაინდამაინც აი ესე ხაზგასმით ძალიან მოწყვლადი ჯგუფია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ესე არ განიხილება, თუმცა მათ ის საჭიროებები, რაც მათ სჭირდებათ, განსაკუთრებული საჭიროებები, რომ ვთქვათ, პერსონალურ ასისტირებაში, გადაადგილებაში, სასულსათო მომარაგებაში, რადგან საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობს და ასე შემდეგ, ეს დამოუკიდებელი ცხოვრების განხორციელებაში, აი ამ კუთხით უნდა ვილაპარაკოთ, ამ კუთხით უნდა მივიღოთ ზომები, რომ რაც შეიძლება მეტი გავაკეთოთ ამ ეტაპზე დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობისთვის, რა თქმა უნდა, იმ უსაფრთხოებების დაცვით, რაც არის, იმიტომ რომ იგივე უსინათლოები, იგივე წლით მოსარგებლე ხალხი ძალიან ხშირად ხელს ხმარობენ, ხო, იგივე ხელით მიდიან და ეტალს ბორბალს ეხებიან, კედლებს ეხებიან რაღაცა და აი აქ ყოველთვის ეს სადინფექციო საშუალებები და რაღაცა მეტად შეიძლება უტევდეთ ყიდვა. აი ამ შემთხვევაში რაღაც უნდა ვიფიქროთ ისეთი, რითი, ვთქვათ, მატერიალურად დავეხმარებით ამ ხალხს, რომ ქონდეს ეს სადინფექციო საშუალებები და ასე შემდეგ, ვისაც ეს არ აქვს და ვისაც ეს უჭირს. და ზუსტად ეხლა დახმარების მომენტიც რომ იყო, ის სისტემა, რომელიც დღეს მუშაობს, დიაგნოზებიმული სისტემა, რომელმაც მხოლოდ მკვეთრად განსხვავებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები განსაზღვრა და მას უმატებს 100 ლარს. ბევრია მეცა ვარ მათ შორის ისეთი ადამიანი, რომელსაც არ ჭირდება ეს დახმარება 100 ლარი ამ სახელმწიფოზე, იმიტომ მე ხელფასი მაქვს, ხო? ბევრია კიდე სხვა ადამიანი, რამდენს ვიცნობ ისეთი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი მკვეთრად, რომელსაც ეს 100 ლარი არ ჭირდება, ჯობია იმას მივცეთ, ვისაც ჭირდება, მაგრამ ეს სისტემა არ იძლევა საშუალებას, რომ ესეთი დიფერენცირება გავაკეთოთ. აქედან გამომდინარე, ისევ აი ამ სოციალურ მოდელზე, როგორც ეძახიან, ეგრეთ წოდებულ სოციალურ მოდელზე გადასვლა, იქნებოდა უკეთესი, რომ სწორად განვსაზღვრავდით, ვინ არის როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, ასევე სოციალურ სიდუხჭირეში მყოფი ადამიანი და რა ჭირდება მას. დღევანდელ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ კლინიკებში იყო მე რამოდენიმე შემთხვევა მოხდა, როცა ეტლიანი მოხვდა კლინიკაში, დამიკავშირდნენ, მაგრამ თუ სადმე არ იყო რამე, ვთქვათ, მოსახერხებელი ან აბაზანა, ან დუში, ან ტუალეტი, მედპერსონალი ძალიან კარგ ასისტირებას უკეთებდა. ამაზე მომივიდა სიგნალი და აქედან გამომდინარე ესეთი მკვეთრი და მწვავე პრობლემა არ შექმნილა რა. კარგი, ძალიან კარგი. კონცენტრირება იქნება თუ დავეხმარებით აი სადინფექციო საშუალებებით და დამოუკიდებელი ცხოვრების ასისტირებით. და ბატონო გია, კიდევ უნდა ჩაგიკითხოთ, ან თქვენ ხართ კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თავმჯდომარე უკვე წლები და ძალიან დიდი გზა გაქვთ გავლილი, ხო, და კოალიცია არაერთ არასამთავრობო ორგანიზაციას აერთიანებს. ამ პანდემიის ფონზე თქვენი სამომავლო გეგმები რას აპირებთ, ანუ გექნებათ პროექტები, პროგრამები განსახორციელებელი? პროექტები, პრობლემები, პროგრამები ძალიან ბევრი გვაქვს და ხედვა გვაქვს ძალიან ბევრი. ჩვენ ფაქტობრივად ეხლა რამოდენიმე პროექტს მართავთ, იცით ფიზიკური რეაბილიტაციის პროექტი, რომელმაც გამოიღო შედეგად ის, რომ ახალი კელვაკერის სახელობის რეაბილიტაციის ცენტრი დაარსდა, დაფუძნდა, გადამზადდა და. რამოდენიმე ათეულობით სპეციალისტი და ასე შემდეგ, დაფუძნდა საინფორმაციო მხარდაჭერის საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრები. ეხლა მეორე პროექტი დავიწყეთ მაგ ჯორჯიასთან ერთად, როცა საფუძველს უყრით უკვე საინფორმაციო და მხარდაჭერის ცენტრებს კი არა, უკვე დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრები, ესეთი 6 დაფუძნდება 6 რეგიონში საწყისში და მერე უკვე ამ პილოტის შემდეგ უკვე რეკომენდაცია მიეწოდება სხვა მუნიციპალიტეტებსაც, რომ ასეთივე დააარსონ ესეთი ცენტრები. ეს რთული სამუშაო მექანიზმია, ეს აკვანი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაიწყა დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრებისა და იქიდან ჩამოვლენ ჩვენი მეგობრები და დაგვეხმარებიან, რომ აქაც ესეთი დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრები შეიქმნას, რომლებიც ფაქტობრივად ხიდია თემსა და მუნიციპალურ ადგილობრივ მთავრობას შორის, რომ სწორედ და კარგად დაიგეგმოს და იმ სახელმწიფო პროგრამებში სწორად იყოს ასახული თემის მოთხოვნები და საჭიროებები. აი და მერე ამის ზედამხედველობაც მოხდეს, როგორ ასრულებენ ამ რეკომენდაციებს. მთელი ეს აი პროგრამა, ორწლიანი პროგრამა, რომელიც ახლა დაიწყება და ამ პროგრამის დასასრულს ალბათ იმედია, რომ ჩვენ ეს ექვსი კაი ცენტრი გვექნება ამ ექვს რეგიონში და თუ ვინმე აყვება კიდე კი ბატონო. ძალიან კარგი. დიდი მადლობა. გეგმები ძალიან ბევრია იურიდიული დაცვა, სპეციალური მოსარჩელე, შემოიტანა ახალი თემა კანონმა და ამის გაძლიერება, რომ დისკრიმინაციის ფარგლები და ის ფაქტები და ასე ვთქვათ, სულ ისეთი რაღაცეები, რისთვისაც ვთქვათ დღეს დისკრიმინაციის ფაქტები მრავლადაა საქართველოში, რომ უკვე სპეციალური მოსარჩელე აღმოფხრავს ამას და სარჩელები და სასამართლოში ვიბრძოლებთ. აღარ დაგვჭირდება ინდივიდუების შეტუხება ხალხის რა ამ პიროვნულად. ბატონ გია, ძალიან დიდი მადლობა ისეთი საინტერესო და საჭირო საუბრისთვის. უპირველეს ყოვლისა გისურვებთ ჯანმრთელობას და წარმატებებს. სატელეფონო ხაზზე იყო. მადლობა. გაიხარეთ და დიდი მადლობა თქვენ, რომ ესეთ საშუალება გვექნება, რომ ჩავერთოთ ხოლმე. მადლობა თქვენ. და ხალხს გავაგებიოთ ჩვენი მიზნებისა და ამოცანების შესახებ. მადლობა. კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის თავმჯდომარე გია ძნელაძე იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის პირველ ბლოკში ჩაგვერთვა აჭარის რეგიონში შშმ პირთა მხარდაჭერისა და საინფორმაციო უზრუნველყოფის ცენტრის კოორდინატორი თომა კაკაბაძე. შეგახსენებთ, ჩვენი საუბრის თემა იყო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღე, რომელიც 3 დეკემბერს 1992 წელს გაეროს მიერ დაარსდა და მისი მიზანი კიდევ ერთხელ გაამახვილოს ყურადღება იმ მრავალსაუკუნოვან და დისკრიმინაციასა და უგულებელყოფაზე, რომელსაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები განიცდიან და აქვე კიდევ ერთხელ დავამატებ, რომ საქართველოში ახალი კანონი შშმ პირთა უფლებების შესახებ, რომელიც პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა, ყველა პრობლემის გადაჭრის უმოკლესი გზა, მთავარია აღსრულების მექანიზმი იყოს დროული. აი ამით მინდა დავასრულო დღევანდელი გადაცემა და ყველას გისურვოთ წარმატებები და რასაკვირველია ჯანმრთელობა. მე ორშაბათამდე დაგემშვიდობებით, ხოლო რადიო იმედის დღის არხი აგრძელებს მაუწყებლობას, დიტო მარინაშვილი შემოგვიერთდება სპორტის სიახლეებით და თეიკო ანჯაფარიძე. დროებით მადლობა ნახვამდის. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.